მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დასასრულს მიახლოვ და თბილისის საერთაშორისო ტურნირი, რომელიც მერიის თასზე ტარდება. აი ახლახან გამოჩნდა ქალაქის მერი დავით ნარმანია, რომელიც მატჩის დამთავრების შემდეგ გამარჯვებულ გუნდს გადასცემს საპატიო თასს. ვინ იქნება გამარჯვებული? სწორედ ამ კითხვაზე გავხვდებით ეს მატჩი პასუხს. მატჩი, რომელშიც საქართველოს ნაკრები ხდება ბელორუსის ნაკრებს, ორივე ზორური მოგება აქვს. Orive gundma sakmaud zarmatebiti asparizam miukhvedavat imisa ro Belorusi agebda 19 kulis khvaobit didi britandis gundtan mere shezlo dakseva 20-0 rats chota ishviati moulena eronon nakreb gundeb shoris shekhvedrashi magram aes sasauli gaaketa Belorusis nakreb ise ro sakmaud seriozul metokestan gvak sakme amastan Between the national teams of Georgia and Belarus. Nescaha Gelashvili ațchadebs. Ragat ragat sa informația. Rodisats nakrebi gundebis shemadgenloba tschaddeba da chemtan ertad rogorc izit Nika Gabelia da ratma unda Trațiulat, nica ucep gakevi, aba tu ce zlep dați vas. Nu că s-a mai vizit, pasă telema cu replevo, met se cu rezumes gavakete, ține sa rezumes, de unde li maci i creba prijat sa interesovi, înainte de rad gana, ca are sori de cundi, iar ian sakma od armate bune bi, a sept quad, bunde bi, rom lepsat, sept maneta, șehodre bi conia, da, sept maneta, natama șe bi, sakma od peuri maci, magram, gansa pus pe bunic, o la zali, în carga gursus, rotesat, pe divizioni, spinel și sept manet ce uptit, da, ori maci jamși, ori თამაში დავამარცხეთ და მოხდა ისეთი რამ, ისეთი სასწაული, რასაც ერქვა საქართველოს ადგილში გადასვლა, რაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სანადიროდ ყოფნა წეული. უცებ გუნდების შემადგენლობებს ბელარუსის ნაკრები ნომერი 4 კონსტანტინ იაკუმაი, 5 ვალერი განგინი, 6 ალექსანდრე სემენიუკი, 7 სერგეი ბაბიშევიჩი, 8 ნიკიტა მაშრაკაუ, 9 ნიკოლაი ალექსეუ, Și tetmeti Dimitri Maliachuki, tormeti Sergei Charukai, tormeti Alexandru Gustavari, tormeti Alexandru Kudriatsevi, romeni Zeitari, Gustavo Butelia, romeni Sarcina, Vacica, Mugevi, Dumnezeu, Dumnezeu, Sakatul, Zerul, Dumnezeu, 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 Sitenic, Horace, Hilo, Sakatul, Zerul, Dumnezeu, Zotri, Nica, Metrevi, Dumnezeu, Dumnezeu, შვიდი გუნდის კაპიტანი ზაზა პაჩულია 8 გიორგი ციცაძე 11 მიხეილ ჭოჭუა 12 ლევან პაცაცია 15 ბექა ბურჯანაძე 20 გიორგი შარაპიძე 23 თორნიკე შენგელი 23 მიხეილ ბერიშვილი 25 მესიკა ლეჟავა და 32 ნომრით ბექა წივწივაძე დღეს ამ ტურნირზე საქართველოს ნაკრები პირველად ითამაშებს 12 კაცის შემადგენლობით ეხლა მოусმინოთ ჰიმნი და დავხვდებით Leva de ciudad.
წინდება ორივე გუნდის შემადგენლობა წარმოგიდგინეთ. ნიკა გაბელიან საჯები. მოახსენეთ თუ არ გითქია ზაზა მაჩელაძე, შემდეგ ბოსტანის სტუმარი მაგა კუპატაძე, მოლდოველი ბოსტანი ისე ქართული დასახელება კი არა, მაგრამ მაინც ეს გვარი მოლდოვურია, ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ მის გარდა კიდევ ერთი ფეხბურთელი იყო ამ გვარით თამაშობდა. Copil საქართველოს ჩემპიონატში. Რა შეეხება ჩვენი ნაკრების გუნდს, მას აკლია წინა შეხვედრებთან შედარებით ორი მოთამაშე, ხედავთ ამ შემადგენლობას არ არის ტრავმის გამო და წელის ტკივილის გამო გუშინ ალმიუღია მოსტო პირველ წუთებზე მიიღო მონაწილეობა ვიქტორ სანიკიძე, რომელიც დღეს მაყურებლის როლში იქნება, მას შეუერთდა დუდასანაძე, მაგრამ დუდასანაძე არის თუდასანაძე განაცხადში არის უბრალოდ, მაგრამ ის მაყურებლის რანგშია დღეს მოვლენილი და ვერ ითამაშებს სპორტის სასახლეში. ასევე საინტერესო ინფორმაცია დაბრუნდა, უბრალოდ დღეს ის არ ითამაშებს გიორგი შერმადინი, ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ საკვალიფიკაციო რაუნდზე გიორგი შერმადინი არა მარტო დღეს, არამედ არც აპრილში არ ითამაშებს, ვერ ითამაშებს, იმიტომ რომ მან ეს არის საერთოდ ჩვენ წინ დაჯდა სამთავრობო ტრიბუნაზე. Anu Gheorghi arts Federatsiis sarmadgenets ar atchi vermiyes monatseleobas shemdgomshi uge 15 ritchi is uge daitsqebs maksimaluri dadrebit vardis igi rehabilitatsias gadioda daratsmaunda ekimebis retsepti romelis man tsamoigo is qvelaperi unda shiasulos rats shekheba dgemondel match es zalyan chitkmes ekranebze belorusovtan favori mtsmeli zalyan mishnelovani მატჩი გვაქვს შენ ახსენე რეპორტაჟის დასაწყისში, იმიტომ რომ ბელორუსის ნაკრებმა მიუხედავად იმისა, რომ ბალანსი გვაქვს უკეთესი ამ გუნდებთან შეხვედრის დროს, ძალიან კარგად გვახსოვს ერთ-ერთი მატჩი, როდესაც ბოლო წამებზე წინაღამ მისი ნასროლი კუდრიავცევის, მე მგონი ნასროლი ბურთი უბრალოდ აცდა. რაც შეეხება ვიქტორ სანიკიძეს, ხედავ ბატო ნაცუშვილთან, ოდესღაც ქართო ჯორდანად მონათლ ბატოსთან საუბრობს ვიქტორ სანიკიძე, რომელიც ასევე ქართული ჯორდანები ფრინავია, ძალიან კარგად ხდებოდა ვატო და ასევე კარგად ხდება ვიქტორ სანიკიძე. თუმცა ეს ამ თამაშებში ჩვენის ნახტომები დაცა აქვს ვიქტორს, ორი შემთხვევის გარდა როცა ალეუბით ჩატენა ბურთის სხვა არ ვინახავს. ვიქტორი არის კალათბურთელი, რომელიც ყველაზე მეტ ბურთს ხსნის, მაგრამ ამ ტურნირში ასე არამარტო საქართველოს გუნდშიც ის ერთ-ერთი საუკეთესო შერმადინი, რომელიც დაჯდა მერაბ რატიშვილის ყოფილი გენერალური მდივნის და საერთაშორისო ვლადიმერ ბოისა, ანატოლი ბოისა და პატარა ბოისა, რომელიც ანატოლის ვაჟი, მოკლედ რომელიც ასევე ძალიან კარგი გალაბურთელი იქნება. ისე ლევან ლეკოიშვილი ჩინებულ გამოფენას აკეთებს, არა შესანიშნავ გამოფენას და მარტო ბოისას ბოისას თვალები აქ ამბავს, პაჭულია წინცაზე, ალბათ შეიძლებაიან რომ რაღაც ისეთი კომბინაცია განახორციელონ, რომელიც ჩვენ როგორც წინა თამაშებში გამგვაცვიფრებს. შემადგენლობა ორივე გუნდისა იცი სასტარტ და ხუთეულებს გაიცნობით. დემონდელი ასპარეზობის კომისარი კლავ როლანდ კომერიკი, საერთოდ ამ ტურნირის კომისარია, გამოცდილი ფიბას არბიტრი და საერთოდ ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი თანამშრომელი ქართული კალათბურთის ფედერაციისა. პირველი ნახტომი მოიგო პაჩულიამ. უცებ ხუთეულების შესახებ, ბელარუსის ნაკრები კონსტანტინ იეფრამაი, 4 ნომერი, 9 ნომერი მიკალაი ალექსანდრი, 10 ვიტალი ლუჩი, 14 ალექსანდრ კუდრაცევი და 18 კირილ სიტნიკი. ხოლო რაც შეეხება საქართველოს ეროვნულ ნაკრების ხუთეულს, ის ცოტა განსხვავებულია წინა მატჩებთან შედარებით. ხუთეულში არის ბესიკ ლეჟავა, ლევან ფაცაცია, გიორგი ცინცაძე, ზაზა ფაჩულია და თორნიკე შენგელია. პირველი პერსონალური შენიშვნა მიიღო კონსტანტინე ეფრემაუ, ცნობილი გვარია, მაგრამ ჩვენ მივეჭიეთ იმას, რომ ბელორუსის ნაკრებში ასეთი უცნაური გვარებით მრავალი კალათბურთელი თამაშობს ხოლმე, არა ბელორუსული გვარით. მოკლედ ეს ვერ გამოვიყენეთ ეს ჯარიმა და კუდრიაცევი განახლებს თამაშს. სწორედ ის არის ბურთით.
Arăris tân magali năcrebu, Belarusiei năcrebu, xodem xod. Ertic alat burteli, gaut romelit nominalul de centrul expoziției zătăm. Așa că este oret. Iscala burteli, ați scrânu mai romelit at numărul zgadat. Oda burti, Nicolae Alexeu, cinzadze îți crește tevas. Să se caruia informația, ma observi, ma ureblistuies. Să cartulos tepsmet slam de tân năcrebma, moașer cadă. Ce s-ar cebi, așa cum ați sătut pe șecrebi zdros. Sparing matchi, rusete snacrebi, da, marțca, uțda șuidi culis, ca obit, rusete snacrebi, ki azda șuidi, Pesiclejava Samitua, Taisa, Tauzina Ugit, Samitori, Angariši, Čen Stilov, Talbat, Mohek TV, Sorma, Divizio, Šigadavo, Snakrebi, Mitoro, Sakmo, Argi, Ahalgas, Debitarian, Dakom, Lekte Bulik, Cirek, Idzem, Amgunči, Uzdertikula, Muagrova, Sajertot, Ruseti, Snakrebi, Vera, Pirigor, Daukau, Pirispira, Amgalo, Brutes, Sajteres, Oikneba, Marcel, Sok, Miri, Bičevis, Kuarevis, Gamus, Hadeva, Leonice, Bobohice, Eina, Šulic, Haurebovi, Bela, Švili, Bulașvili, Abhazava, Cirekidze, Purțuanidze, Akobia, Toalebeișvili, Baramidze, Constantia. Didi Madluba, asemenea Didi Madluba, Ghia Kazanjians, Temur Kankias, da, Irakli, Tomarazes, pentru că te uitați, da, obzemox, sau bari. Am avut urabat, mi se obre în conite, ca să spun. Meme smis, Romak, Irak, Rodesa, Spari, Macevci, Cuen Madluba, Suhdit, Delep, Șeșele, Banadre, Mara, Rusa, Hudebi, A, Gupi, Sarumadien, Tanzan, Asejulat Ugem, Esrat Mamuda, Misa Salme Beli Partia, Račeheba, Čenšek Vodrasa, Sami Torsviget, Tunca, Uteven, Utevdenen, Utevdenen, Belorusebi, da, Zaza Mačaladzem, da, Džarima, Šetevači, Esrat Mamuda, Ormagat, Sacmenija, Pelagala, Burtelisus, Džarimis Mireba, Sacarunda, Ikozes, Ulsat Genija, Magram, Rusat, Tavdas Mažireb, Esmark Medebis, Koeficient, Zalena Gdeba, Ori Kula Gdeba, Svada Čoric, Martali, Mark Medebis, Koeficient, Čuena Kargvicerija, Ajam, Statistikul Monacemeši, Magram, Amasitulian, Evropa, Pačulija, Tavisi, Savareli, Adgili, Iko, Arada Pačulija, Suge, Ori Moksnac, Ori Moksni, Šemdek, Burti, Pida, Pricinca, Zgadac, Oda, Es Tradiciju Limane, Rada, Pavac, Ideea ar fi să se zapăciulie și vafrema, un mihu, meure personal urgeari, ma ucă și udiți utida, tut mai ți-am ia, ma cizda, irvali na heuriza sublevam de zalian beuria, da, cu ce veșe cu ala, cu dit tawar mam cu nelma, ideea ar fi să am culiani, tu ți-a arcea varda, da, burti moxna, da, li lucma, ahal gazdet, zalian perspectivul ma ca la burtelma, ține ma ce și m-am tawi de agon maxura, elegant, oritamașit. Pe la ruse bișete vași, cu trat sevi. Sankuliani Isrola, Čavarda Tornike Schengelia, Moksna Burte, Srapat, Srapat, Ari Sađiro, Gadasula, Čarima. Ez Gverdinan Šemo Sadania, Ertijani Čarima, Sami Torija, Gasulija. Sami Gunduri Čarima, uko Belorusi. Sami Suti da Teksmeti Sami, da Sami Gunduri Šenišna Aks, Belorus Mirabuli, Čuaj Narcerti, Tunca Sami Tori, Sami Suti da Teksmeti Sami, Suis, Zalen Soda, Zariz Dabali Šedegi, Zalen, Beuri Kod Kolsna, Orive Gundi Sprib, Sankuliani, Orkuliani, Magram, Vercert mă torcem, garda. Tito Tito si armei acția miza. Lejava. Ismina Rogorčas. Besik Lejava. Oridan ori sam kuliani. Očak deso. Ismina Čueni, Besik Lejava. Da, Gogoškovi, tavi tradiciuli. Sahis gama metko lebit. Dac ona sorebuli. Augel vebeli. Strat, zalien kargi, ertiram, ne gavamo urat nebo, ertiram zed. Besik Lejava, sa kartulo, čempionat zerteti sa uke deso kala burtelia. Kartul duči tamo, da, sa si haru, aisrom, Sit magal doneze da iti scol matchi. Cio ni campionati Swiss zalen cargia. Superliga Swiss. Superliga Romul. Da debit da magazie tebeli. Ki. Zalen tuli situatia. Superliga si se xau ne utquat. Eset scunde bi. Dash li spira saris da auti lebeli am iu xedos. Am colofres tu guinda. Tu guinda. Nacreb ma miarti. Us armat evas. Sakartoloshi scunde bi unai un magali doneze saris. Logor orgelori otri. Saris cio ulebriu am bav nebismieri Europuli donis. Kunci cu anashi. Championati are magali tonis. Ese are ceva ulebri, am bau. Besik Lejava, kide vrti Sankuliani Srola. Sankuliani Srola, čaje gdo. Ratkuma, unde esik nebuda, cine buli starti Besik Lejava, cide, čo enga vidodit, kutikuli cin, magram. Ese arhdeba,
რომ 3-დან 3 ჩააგდო, რა თქმა უნდა, როგორ არ ხდება, ზოგჯერ 5-დან 5 გვინახავს, მაგრამ იშვიათად. Და აი ახლა გვექნება ჩვენ ცირეოდენი პაუზა და ნიკა გაბელია მოგახსენებთ იმ ჯარიმ. აი ახლა ზუსტად ის პაუზაა და იმ სპონსორების შესახებ, რომელიც ძალიან საჭიროები არიან. Amasobaši turnirul Shardam Cheria, Kalak Tbilisis Meria, Sakartvelos Eronuli Nakrebis generaluri sponsoria, compania Natakhtari, generaluri partneri, compania Borjomi partneri, compania Hyundai tehnicuri sponsori, PSP sponsori auditori, concerni Sotnisa turnirul sa informaciu Shardam Cherebi arian, sazogadeobrivi mauzqebis pirveli arhi gazetebi. Soplio Sporti Leo, sa informaciu sa agento World Sport G, Sportal G, Palitra TV. G, internet jurnali Geosport G, fanebi certeli.com, Oldsport G, radioebi, uchnobi, palitra, jaco, da imeti titi, matruba, matramistis. Amasobashi, Beka Burjanadze, chinebuli burti chaagde. Mi igo tuara, sajarim, sinakhasdan, shemotrelebi, da akukve, akukve, ragats. Ara ushavs. Salianat, gundma da ushva, datsavshi. Gundma da ushva, shetsoma, es, uqoradgebot, mitoveba. Samtsamian, zonashi, samtsamianshi, gin magali iqo, gin dabali araqs, nishnoloba, ruitex, vigebt. Da, visurit, visurit, ciociua, romitsac, aqs kargi srola, magram ai ekhla datsvashi ugeti tamashes belorusema da udre aptsevia ra, romelits iseti gvareams, rom martla misgan mosalodnelia, moulodneli qorsnebi. Da martsnidan akedan agdeben belorusebi da chaagdes kidev. Chaagdes, agdeben medrevandel tamashi ar maqs qedelobashi. Tsina matchebshi ai ek martsmena ptidan ai amadgilidan mat titkhmis 80%-იან ზღვარს გადააცილეს. 8-9-ს ვაგებთ. შეტევა ისეთი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა, ეხლა რაღაც შესაძლებელია. ესეთი მომზადებელი სროლები ცოტა არ იყოს ქაოს ქმნის ჩვენი შეტევებისას. ოთარ ფხაკაძე პირველი მიემართება, ასე რომ ვთქვა, თავისი გუნდელებისკენ წუთ შესვენება, რომელიც აიღო ალბათ საქართველოს ნაკრებმა. Vinaidan da radgan ერთი წავი და ბელარუსის ნაკრები შეტევაში ისეთია, ისე არ გამოგდის. ესე ლაგი თამაში როგორც ჩვენ ვარ ჩეჩოულები. ნახოთ იმედია იგორ კოკოშკოვი დაალაგებს ყველაფერს და ესეც იქნება დარწმუნებული საკმაოდ გამოცდილი მწვრთნელია. შეძლებს ნაკრების ტექნიკური სპონსორი. ხრელის ესე ვთქვათ უთეშა დამოუსებას, რასაც შეტევებში ცუდად თამაში ქვია. თუმცა ნიკა ეხლა ხრელი კი არა, მთავარი ისაა რომ წავიდეთ ყორცნები. Ჩვენ ძალიან ბევრი ვესრულეთ. ასევე ძალიან ბევრი ესრულეს ბელორუსებმა, ეს მათი პრობლემაა. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ პროცენტი უნდა კონდეს ცოტა მაღალი. როდესაც 6 წუთსა და 12 წამში მხოლოდ 8 ქულას ჩააგდებ, რა შედეგიც არ უნდა იყოს ტაბლოზე, გინდაც იგებდეს, კატასტროფაა. 6 წუთსა და 12 წამში 8 ქულა. ისე რომ აი სწორედ ამ ტყორცნების დაბალი პროცენტულობა დამახასიათებელია. Am მაჩისთვის ორივე გუნდისთვის, თუმცა ჩვენი გუნდი გვაინტერესებს, რომელიც ემზადება ჩინებული ბლოკი ნახეთ და ის სამკულიანი, რომელიც ბეს ლეჟავა მაჩუკა, ქართული გალაბრუცის მოყოლებს, სწორედ ამ კარგი ბლოკის შედეგად იქნა ჩაგდებული. აქაც კიდევ ერთხელ ორივეჯერ თორნიკე შენგელიამ დააყენა ეს ბლოკი, თუ არ ვწდები და ორივეჯერ ისარგებლა აი მესამე ყორცნა ბლოკის გარეშე შესრულა და ვერ ჩავარდა. მართალია, ხლა გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, როცა ესვლის ამ ქულიანს. შენ ბლოკით ესვლი თუ არა ბლოკით. აი ის მარცხიდან ნასროლი ბელორუს კალათბურთელების თორნიკემ დაცვაში ყველაფერი გააკეთა. მაგრამ არაფერი გამოვიდა. 8-9 ერთ ქულას ვაგებთ და ჩვენ უტევთ. უტევთ შემადგენლობა. გადახალისებულია ფაცაცია ცინცაძე, ბურჯანაძე, ჭოჭუა და ბაჩულია. ორ ყორცნას განვახორციელებს ორ საჯარიმოს. ორი სუპერლიგის მოთამაშე დგას მოედანზე. და პერსონალური შეჩენა მიიღო მე-6 ნომერმა. ბელორუსის მე-6 ნომერი ალექსანდრე სემენიუკი. ფაცაციან პირველი საჯარიმო ყორცნა გამოიყენა, ნახოთ მეორეს ჩააგდებს თუ არა ანგარიში უკვე საყაიმოა 9-9. 10-9. ფაცაციას ძალიან კარგად გამოდის ყოველთვის საჯარიმოების ხორცნა. კუდრიაცე ვიწევს თავისი გუნდის შეტევას. ყო ბელარუსები ბურთით. კარგი დაცვა. მაინც გაძვრა ბურთი ფაჩულია ბოლომდე იბრძოლა, თუმცა საოცარი ბურთი ჩააგდო ეხლა. მიწერა ნიგა დაცვა კარგი იყო დასაწყისში და მერე დაირღვა რაღაც უცნაურად გადანაწილდნენ ჩვენი ბიჭები. მართალია ეს ყორცნა ძალიან რთული იყო იქ
Dan magali pachule e tamashebuda, magram mainc chag de sari co. Datsvis brali, magram mainc mokta tvalshi chveni datsvashi samzamianshi qopi kalamburtelebis. Arasori gada. Aza pachulia rogurtski chavida kidev erti samkhuliani, Kiril Sitnikma chagdo. Rogurtski zaza samzamian zonashi chavida, tsentris pozitsiis dasakavebuad, im sutchive ori kalamburteli mivida, masan es gamosaqenebelia, ratkma unda. Midoro ertir ceva țarieli, ce veni da zore, iman unde ești rog. Soria, soria, soria. Aici da zaja, metet mete numeri, Dmitri Balias Ciuchi, Covid-a nicoanta, Beka Burdanezeza. Zodat ditxan zipik răițin, pauza arunda gaya gătemina, aici zico sasrului da, arada Beka Agdem s-a îmburtăs, bolos da bolos. Ramde nia, scuti gulags Bekas. Oloc tu s-ar mate bulia, da sa scrisi Beka, ma gram isi sunt atuatrum, Jari mi-a spus, pirueli beca irebs holme, echla pirueli pe scopișenișna. Man mi-a spus, hot wars, da, tu gadați, da, brut, gadați. Huti gunduri, jari mi-a spus că pe orus este na crepzan. Ce n-ar cert? Ce n-ar cert? Da, tu ai am gargat, am pasiuri. Am pasiuri. Nu, a chlapt, nu, zogor sunda, izei, tu stai mișem de. E tu stai izbicep, tu aș iesa. Ider sam kulien, ceaur de ba, ceaur de. Da, tu am itam așa, mă gram. Nu, aseti strolis ina amdek, vera vitari da tu aver gajeris. Mi i gotu ara zalen slapat, mașina e strol. Este țaris, aksanish nau. Pacatia. Tari ma sami strola. Neke hoci da șeva vara pe baris, nu dați nadne, ca vad burtele vi arari sa giro. Kudriacevi mianiș nefsem, sač simis kenrom, Eman pacatia simulire bagamul lui Ena, este un cot, magram le-am ases arcioia, pirul a dat ucure, pistam mai, da, izganes, am duhul a dat ares, mă sau odmedi, dom, a dat simulația. Si aset mi nici nebas tehnicul, nici mogul bahul, magram. Sa am hanaguri turnii de ani, ca da imitam și aici, avem stavitorem, au celebrat mi-i rebe, cu dreapta sebi tehnicul. Am să vă și mă uitați, suleba, paciuliem, da, stovă, mă uitați, mi-i snați, tot, mi-i cam etreveni, romeni. Ugă gamoicina ta, vișe de ghianobit, oela macida, șengelia, romelit, stitmis, oltuis, paciulie, șemde, gherterti, sau gete soa. Nu, rodesat, araris, Victor Sanichidze, Marco și Julia Rehoschide, dar atcma unda, și erma din zeu că vi s-au obrotroiz, da, hlobit, atitriz ghianul după și gunți, vergamu adgheba. Pațația, zalean, ișuiată tațile psolme, dar de pirule origiarima, ceag, dogasul, zori de norișen, au găte comentarii rău, pațăieția, pațăția, zalean, gargatisuris, marta gargatisuris, misi, jarime bis procenti, da, clubi tot hmoția. E super legis cam și imă, pe după și. Da, șengel este jarim de bian, așcara e cu achidene scanda. Alexandru Puștahari. Pustogari. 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 Ico, misi mama tamașovdas, hotașoris, minski serteiși, Tama șoda zalean kargat, da ertxel soplio magabeadaze sakartvelos ghirsebasats itsabda. Chven klubshi Tbilisis magabishi gamodioda, kartul gunchi tamashobda. Kartul gunchi, kartul magabishi. Chengeliam orive sajarimo gamoiqena da 16-17 gaxta angarishi. Mainz samkhuliani sheteva gamovita. Ert culas uaget dar ce ni le-a tuzit o uzdă tuna medit sami. Deja uați, alien cargia. Scrați am și te vistuis. Are de ce da gama stordem, gama reuba, gaxo, stui cuen, sul ruit scrai, oare rua culă conda, mașii rodisați, gasul ei o, exuze meti și tutam. Aia Arvatul din Hevari, eu cred că te-ai smetit cu lagul, te-ai smetit cu iara ușa. Argie, dați-o așa un acat salon, de tot ce e bine, se zic sevian, da, burti gada uida, legea vas relidan. Ac, elementarul ișeț nu mai cu burti ciuene, eco. Sunt la zari, o să ciro, mi si gada greba, da, o pleba și ei nevoda. Ce se an muhta, pe la rusevi, cu au, șete vaze, Sergei Cerucai, Lauisaris Burtit, Carbeni, Aram, Haze, da, Bija Pehei, mi-a terminat Vitali Luchma. La ce e chebat? Ina match, argut cum s-ar aperi, am nici ce să chep,
ინგლისის ბრიტანეთის ნაკრებმა მოლდოვეთის ნაკრებს 49 ქულის სხვაობით მოუგო 92-ით 43 საუკეთესო ინგლისის ნაკრებში ბრიტანეთის ნაკრებში უკაცრავად გახვდათ 15 ქულით 16 ქულით უკაცრავად დევონ ვან ოსტრომი ხოლო მოლდოვეთის ნაკრებში 18 ქულით Anton Rulevski. Rața una, gasacuri ecos, atcula zemeti, Anton Rulevski zemeti, meti, era un ier muagrova. Vidreșen, sau brovdi, am maci șesa, rebag, iseti șete vagana curțieli, zbeluri se va. Rom, asprocent ieni oricula unde ceai, tot mare semeniu, ghi parco, școcea. Acocea, da, ce mai bine. Acocea, e zrat ma unde. Dat ma unde, zic, o cine buliga, ce mi se ședeghi. Cum s-a arțit metreul s-ar da ucar, gătiți rom. Cote togușma, anișna, ceari mi supleba guaxo, ați storia, nuli ceari mă, cum cer cer obit, gunduri. Ase rom, și s-a zrebelia, ești ce teva, da vom taure, dise rom, ceari mi arceava câte minut, moglet, și ele bă gide erti ori ceari mă mivigot, da arva strolină. Mă gândam, de lor usebiți cu de bine namas. Ехла ратма унда тунели, ехла შეეცდება უთხრას, შეეცდება კი ალბათ ეთყვის თავის გამბრუდელებს, რომ როგორც კი მიიღეთ ეს როლი, ისინი ჯარიმას აიღებენ და ჩვენ სასროლი გვექნებაო. თუმცა ჯერ ამას არ გააკეთებენ, თორემ მთელი და 4000-ი წამია და ჩვენ არ დაგვიტოვებენ 10-ს ან 8-ს, ამას გააკეთებენ ბოლო დაახლოებით მე-6-ე, 8-ე, 9-ე. Ну, ეს არის თეორიული მსჯელობა მწვრთნელის, თეორიული მსჯელობა ჩვენი კომენტატორების პრაქტიკულად. Რა მოხდება ამას? ახლავე ვიხილავთ თამაშობაში ადგილობრივი დიქტორი აცხადებს იმას, რა ჩვენ გააცანი, ხო? სპონსორები, ხარის სამჯერები, ტელემაყურებლებს, აბიებრივი დიქტორი, გარდამჭერი ტელევიზია, რადიო, ყველა შეკრებილი შემატკივარს. Და რა თქმა უნდა, დღეს ძალიან დიდი ფსიქოლოგიური მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ლევანდელი ტურნირი წარმატებით დავასრულო და მივიღოთ სპეციალური თასი დავით ნარმანიასაგან, რომელიც ფაქტიურად პირველად ასრულებს ასეთ აი სასიამოვნო ამპლუაში იქნება და ასეთ მოვალეობას, რომ გამარჯვებულს მერი გახდა. ხო, რაც მერი გახდა სულ ორი დღის წინ, ორ რიცხვში ოფიციალურად შევიდა თავის კაბინეტში და ეხლა უკვე ეს რომელი 4 აგვისტო ხო 2 დღის შემდეგ დააჯილდოებს გამარჯვებულ გუნდს. Ძალიან დიდია სურვილი, მისი იგი ტრიბუნაზეა, ჩვენმა რეჟისორმა რამდენიმეჯერ გააჩვენა და დიდია სურვილი, რომ ეს თასი გადაეცეს საქართველოს ნაკრებს. ხაკაზე ჯარიმდება კირილი სიტნიკის წინააღმდეგ. ეს ზუსტად ის იყო, რაც ჩვენ თვით, რომ 6 წამირო დარჩება, ჩვენ კიდე მივიღეთ ჯარიმას და ეხლა კი ისინი ისურიან, რომ მივიღოთ ჯარიმა და იმათ ესრულონ, არა, ვერ მოასწრებენ, ვერა, ვერა, всё, დამთავრდა. დამთავრდა. კარგი დაცვა. კარგად დავიცავით თავი, ოჩა. ამ 20 წამში. 18-17. ერთ ქულას ვიგებთ. თამაში ძალიან საინტერესო, ქულა-ქულაში მიმდინარეობს. წინ ბელორუსებიც იყვნენ. ჩვენ უფრო ხშირად ვართ. Ალბათ ასეც უნდა იყოს წესი და ადათი, ყოველ შემთხვევაში ბელორუსიის გუნდია, რომელიც ვერ ხვდება გრანტთა შორის, მაგრამ ძალიან ძიმე მეტოქეა ყველა გუნდისთვის, არა მარტო ჩვენთვის, ყველა გუნდისთვის. ბელორუსს აქვს ისეთ გუნდებთან მოგებები, რომლებიც აღიარებული არიან ევროპაში და მსოფლიოში. ერთი ორი თამაშია ბელორუსი მოგებული, მაშინ ფეიმანი იყო მათი მცველი, ჩემი მეგობარი, ჩემი კოლეგა მიხელ ფეიმანი. სწორედ მან ჩამოიყვანა ერთხელ თბილისში, როცა აქ შესარჩევი მატჩი ტარდებოდა. მოგლეთ ძალიან სერიოზული მეტოქე ყვავს. მართალია ჩვენ მოლდოვა დავამარცხეთ უფრო დიდი ანგარიშით, ვიდრე ბელორუსებმა, მაგრამ ისიც ვთქვათ, რომ ბელორუსმა შეძლო 20 ქულით გაქცევა დიდ ბრიტანეთთან, ვისთანაც ჩვენ მართალია მოვიგეთ სხვაობა სერიოზული იყო, მაგრამ მაინც ბოლო 4 წუთით ადრე, არ ვიცი ახლა ძმები რაზე საუბრობენ, შერმადინი არ უსმენს, ეტყობა ეს შინაური საუბარია და რაღა თქმა უნდა, რომ ახლა ბელორუსის ნაკრები ყველაფერს გააკეთებს, დადებს ყველაფერს. მართალია იგი მოტივაცია როგორც ასეთი, ახლა ამხანაგური საერთაშორისო ტურნირია, თითქოს არ არის, მაგრამ ბელორუსის ნაკრებისთვის აქ მოგება ტურნირის ეს ყველაზე დიდი მოტივაცია. ვიქტორ სანიკიძე თქვენს ეკრანებზე, თავისთავად მე მგონი არ იქნება კმაყოფილი,
Harzani gize pălăm, Samtaro Patrimonas, Gadmoina, Spoi, Sadas, Vato Nacu, Julia, Sadas, Daton Armania, Sadas, Kalaturs Federacijis, Prezidentia, Mihail Gabriel, Seven, Odar, Korkia, Gambio, Visevri, Ide, Spahem, Zvane, Lebida. Ski Buda Sanadzet, cu ese Americul San Diego, Seuri. Moscane, Nisah. Atcum unde mă stau, mă și sus. Iți leba meore periode. Îți leba arțet gunci, gergerovit araris. O tarp hak adzen. Seți americului, colegii, se irtirti gunci, seuria. O zalie de dihnis ganolo bași. Schengelia. Paciulia zainahet, ramheva, oricați mi-vida. Hak adzek, arki combinație, ciociu, una ceag dos. Arcea Warda. Păi da, perigaget, ne-ai misat istorul, Sampulierni, Etorsna, Datsvis Gareș. Cine am de gobis Gareș, profesor? Păi da, perigaget, ne-am gândit, Arcea Warda, este sclepa hod. Zogir Helze Gazis, Kaci Dagdeb, da, zogir Ucara Vinargicer, Zburti Arvarde. Vai, hla, Tornike Mitamaša, Karga, Tornike Mitamaša, Karga, Gavida, Helia Uci, Amara, Čagdo, da, Ruca, Sava, Rasiza, Mespusto Guarier, Omliče, Zagreb, Čujem Visa Ubret, Sagalat Puto, Ođafis, Carumat Genelida, Švili im, Didi Pusto Guarisa, nu, Didi mi-a făcut o bașima gromeris, Minski Sertejiči, tamo će ovdje. Poča, poča. Alamazi, Mozraoba, bravo! Skinuali Mitamaša, Tornike Schengelia, Șesa niște vii mozraubi ce am uitat, va meto keșe vida da, cari mi cea agdo erti oricula, anu enduani. Nahut, ca o tuvara sa ca tuvara sa crebi țin. Pe se care ne zisori, torni ke Schengelia. S-a interesat angari și are, oci tot, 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 Tata Schengelia, Tornike Schengelias, mama, diadi Kavad Vurteli, ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი საუკეთესო ცენტრი. Რომელმაც 16 წლის ასაკში ყოფილ საბჭოთა კავშირის ჩემპიონაზე ფურორი მოახდინა. Ნუ ეს რაღაც სასწაული იყო. Მეც გაგებული ვარ ის ისეთ ცენტრებს ეთამაშებოდა აღიარებულ ცენტრებს 16-17 წლის ასაკში. Და მე 18 წლის ყველას მოუ. NBA-ს შეთამაშა ნებისმიერ გუნდში. Ძალიან უხუშად ითამაშეს თორნიკეს წინააღმდეგ. Თორნიკე არ არის ისეთი მოთამაშე, რომელიც შეიძლება ადგეს, მივიდეს, ცუდი რამე უთხრას მოთამაშეს. Არასპორტული ჯარიმა მიიღო მეტოქემ და რა თქმა უნდა ორ ჯარიმას ვესურის ვერდენ შემოვიდა. Ისე რომ დაიმსახურა ეს ყველაფერი მეტოქის მეცამეტე ნომერმა, პუსტო გვარმა, რომელიც გვარს ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენებთ. მეორე ჯარიმა აქვს მიღებული. საერთო ჯამში ბელორუს აქვს მიღებული 9 ჯარიმა. Хара, чем холодори. Торникем ту игрзно, რომ თამაში მას მისდის. Ისი გამჩერებელი, სულ რომ კიდე 5 კაცი გამოიყონოს ბელორუსის ნაკრებმა, არც ერთი არ იქნება. ჩააგდო 2-დან 1. 22-20. Ბურთი კლავს საქართველოს ნაკრებს დარჩა. 2-დანზე შემოვიდა Никита Машракау. Რა თქმა უნდა, პუსტო გვარის ნაცვლად. Facadze, Lejavaze, ძალიან კარგი გადაცემა. Არ ჩავარდა ეს ბურთი. Არაუშავს, კარგია. Ფაჩულია, ბრავო. Ამხელა კაცი, ესე უცებ რომ ჩამოვიდეს. Დაცვაში ძალიან რთულია. ჯარიმა. Ეს ბურთი ითვლება თუ არა? Არა, ბურთი არ ითვლება. Მანამდე იყო სასმენი. Ჩარიკომ მიიღო პირველი პერსონალური ჯარიმა. Ერთიანი ჯარიმაა როგორც ჩანს. Არის უკრაინიდან გამოვიტანთ ბურთს. მესამე გუნდური შენიშნა აქვს ბელორუს. ჩვენ არც ერთი როგორც კუდრიაცევი და მაჩავაძე რაღაცაზე ჭობდნენ ახლა. მეტყობა კუდრიაცევი ეუბნებოდა რომ ჯარიმა არ იყო, თუმცა ეს აზრი არ აქვს ამაზე საუბარს. აბურ ჩააგდებენ თავის თავად. ხაკაძე Schengelia. Ciociua მიიღებს ბურთს, ესეც მოხდა. Ფაჩულია. Მოეპარა უკნიდან, თუმცა ჭოჭუა გაიქცა. Ფხაკაძე. Лежава, უნდა ვისროლოთ უკვე დრო გადის. Ვეღარ გაუბედეთ, იმიტომ რომ ზედიზედ ორი ტორცნა არ წავიდა. Და უკვე ვეღარ გაუბედეთ ტორცნა 4-2-იანი ტაბლოზე 22-22. Ნიცინცაძეც შემოდის უკვე მოედანზე, თამაშის დავაგება საჭირო.
albat lejavas nacuva de ah esik lejava romemat sakvot karga tsamoachina tavisi tavi 6 kula misangarishze 2 3 kuliani chaagdo egla niga shentkiro tamashis dalgebra sajiro ratkma unda magram rodesats tsareli khar aravi khelsar gishlis shen sakhlo makhlo da akhlobit 3 metri radius aravin arari ver chaagde E gugerat cum unda, tamasis de alegebas, arabs, gadam cu dimensiunea lui, cum să e sau cum să le spun. Strapa tamasis cu așa. Amis dam la geberi, kit zin sa fie. Amidon, sa șuida tamasis, sa snara tamasis, bucete sa dat esuri. Schengelia, argi gadat cu tileba, ce ociu asmi sa marti, zin sa ze, ce uzlia ma sam kuliani șak de va, eseț mohda, bravo, uzda cu tito, uzda ori, angariși. Hai să-i cot psihologul, urmi și n-am dobit natur, simitoro. Și un odhit orsna vergamo vicene. Da veramin verbeta, da orsna scunde, ca și oleba. Combinația este galgete, da. Romperi me, da ramde nimeni darcia. Pelul se va mocse sami sa și oleba. Radgan verceava, de troma va estrone, de când e clas. Ca apucio da aici, țin satis, nat orsma, gate harat, da. Stumar tagunde, am moment. Es burtiu da au vicot auțile, bă, dați vașe, cu dreațe visrola, ceagdo, sa și o distanție da. Hakadze. Naxani și ne-am vrut pe ori cu arat cu dreapta mea, muhtana ta vizgunță, arat cu dreapta mea, odul tu se tăti sau câte s-o acord. Hakadze, ce uzli, ce te uzli, alian magali nahtom, eu sunt ca la burtel, spaciul i-am vera iho, al pari dar ascult eli burti, tatsu aș ia, sa cino, ce am usua. Čarima, čarima, čočuam, troul i čarima iho. Gândește că am uitat în burtă mașii, pătrăția, dar brunda mă uitând ze, Georgeuas naționalat, Georgeua romelit metertmete numerea ei respirul personalul și nici nu a smas arța, uitat corsna, da, e clar, esturian, stumre bine, zorculiania, ciavarda, da, o să le auzi, o să da hoti, e clar, culit gavidat, în belul silobul, se vede, cula cula și min din ariops, tamași. E clar, sunt de ciavardes. Care da romeli burti arunde ciavorneli cu. Ce un vag de mașină de să să le nahlos guicere, jarima, jarima. E zic că mi-e hutia, ori să jarima să-i spui sin sa zic. Oți da hutit toți de eusi. Alba tori, e șa vag de. Sitniki sunt meore personaluri, sitniki esi scalat burtelia. Romelic Articul is patronia, da, este simbolul ei, da, mi-a te numit ce spune. Dar de Nicola Zgageta, im numit ce mă iubonez, mi s-a spus ca la Dulteli. Sitniki, ki mem goni iția, vinț rusul e na. Cargatiți tu rasniș, da. Au mazare, zgara Dulteli, da, și el steba. Paciul ia, vei da, am paros. Da, tana, da, angariș, o zdeps, o zdeps. Dar am venit meci, oare nu e tana bariangariș? Oci toți, ozdori, ozdori, ce n-au nici netecla, ozdeuxi, ozdeuxi, elementarul și ce te uași, Marto, Mirbis, Sincadze, Schengelia, Samkulia, Nigaușua, Virceagdo, Paciulia, Moxna, Burti, Čarim de Bian, cu Almi Sinagde. Oris Rova. Meșeria Govi. Esmisi, Pirveli, personalul și Elișina. Vom n-a hot paciulez gasturi. Da, ugere pe lieho. Paciulez culoare abs. Arada agdeps. Arada agdeps, zatma unda. Arada culoare conda, Moldova stan match. Imitor de itamaș, sul od hitul din gaga, gata sami, gata se va ședa gieri. Da, imitor de itamaș, sul od hitul din gaga, gata se va ședa gieri. Salian dit samușaos, aus ceacerevic, aus salian bevri moxna. Sorat gadadis, tazgulvaze, dacuași, taudas mașini, sorat anacilips, vas gadacemips, aserom, șausam, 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 Mitita mașura ca o. Și să nici nu vadi tămășa. Helze aici de ne se rupt cuat, Schengelia de Paciulia. Să mai înceagă, fac ați, pațați ea.
Schengelia, Samkuliani, Arada Arvardeba, Misinas Roli Samkuliani. Fagaze Jarin Deba. Fagaze. Iuli Mishukus, Tinamdeg. Uzdarvit, uzdarva. Ares, mi-am mașură ca o copie. Mesame personalul Șenicna, pirul egal al burtelii, sacratelul Snagreș, mesame tu meore, meore. Aradaic, mesame, mesame certelița, into șet stomit. Meore personalul lui, mohteba șetstva, voi dans ubrundeba, burgeana zeda metreveli, paciulie sa za Schengelie sa nasluat. Este riskiani suleba, da? Sangari și Ozdarvit Ozdarva, Hucutie, dar ce mi-a emis de-am tău răbăm de. Ori liderii stau în smoedas. Da, cam tot i-a niscalat murtelebi, rom lepsat, are un scoebat, cule biscete, arți burgeanazes, arți metrevas, mă dgamu i cine stau i-am turnese. Acut Mikita Ceag de stuara în burț. Ceag de scrit, Ozdarva. Hakadze. Simțadze. Pațațiac, ideuri samkuliani. Saciru, oro, tactica și uțuavot, da, samța mie în zonă, nu-i tamașot. Acargi și suaga, eta e ho, bravo. Are sportul, are ho. Ceari mai cu așcara de magram. Așcara de magram, mi-a sportul lui E la unde ceargus, burgenez. Ide vreau mi-mi ore, puna și eu solo tactica u câte si ikniva. Sam Kuliane bi armiti, sam sam e zonda, tam aș ikniva za ne kargi. Lunduri mesame Jarima, es me goni ertiani ada gvedan shemovidan. Dia, gvedan shemovidan in Belorusani. 29-28 kulas igeben. Čentvis es meore მეორე შენიშნა, ჩვენთვის მე ვამბობ წინცაძის სეგუნდური სამი პერსონალური შენიშნაობის მიღებული. აი ახლა დასვაში ერთ-ერთი ძალიან ჭიდროდ ვეთამაშებით. მეტოქეებს მეტრეველის გავიდა შორს და აი სროლა ფაქტიურად წაქცეულმა გადააგდო გულში. შარუკაი. შარუკაი. აი გვარია გარა. ზე დადებით ჩარიგი გადაუტრიალდა და ჩააგდო ისეთი ბურთი რომელიც არ واردება ფაქტიურად. Niga. Veti chega senept. Sponsor Niganishna, ro. Turniris mkhardamcheria Khalak Tbilisi. Meria, საქართველოს ეროვნული ნაკრების გენერალური სპონსორია. Კომპანია Natakhtari, გენერალური პარტნიორი კომპანია Borjomi, პარტნიორი კომპანია Hyundai, ტექნიკური სპონსორი PSP, სპონსორი აუდიტორი კონცერნი ცოდნისა. Turniris საინფორმაციო მხარდამჭერები არიან საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი, გაზეთები მსოფლიო სპორტი ველო, საინფორმაციო სააგენტო World Sport წერტილი G, Sportal G, Palitra TV G, ინტერნეტ ჟურნალი Geosport G, Fanebi წერტილი com, Osport G, რადიოები უცნობი Palitra Jaco და Imedi. Ამასობაში ბელორუსი გავიდა. Caicța. Țin epsi culi. Și în tuit, trățam gări și ozdărui, tozdărua, ori țamponi motamașe. Am ui panet, mi-u cădă o timi să rămâi. Arți burgeană, ți-e dar smetele, vele, la armoi se nebă. Iset ca la burtele, bă. Romule, ta gamos, la șeile, bă, grundi, ce sus te bas. În ce vă dar? Mă gără mai iese mohtăra, apoi la periți au uida. Belorusep, da, verga mă uida, ce-n tamași. Nesis cinebuli tamashi iqo Tornike Schengeliesi romlis shemdeg man aramarto chaagdo es ori kula burti chaagdo ori kula moutana aramed erti kula chezia zalien tsqnarat belorusebis sapasqo ori kula angarishi 34-28 shevaxsenebt elemaqurebles rom ingliselebi igebdnen pirveli taimi shemdeg khom belorusdan igebdnen 19 kuli da belorusma shezdo gaktseva Ela gakseva gvinda chven da ara Belarus. Belarusu ge gakseuli eks kuli. Da es burti unda chavardo tvapirem ekhla iam gakseva. Patsatsia. Kuteuli ar shesmiva. Igivia. Sintsadze. Metreveli da Burjanadze. Kidav igive samkulianidan sheutiet. Arvis ekhla tvapirebs Kokoshkovi am komponentis gaumjobesebas
ცოტა უცნაურია. Უბრალოდ, უბრალოდ. Აი ასეთი რამე ნიგა, რომ დაახლოებით 8 ჯერ ვესროლეთ. მე-9 ჯერ აღარ უნდა ისროლო. Და არა და რო არ ისროლო, ნუ ფაქტიურად წააგებ თამას, უნდა ისროლო, მაგრამ უნდა ჩააგდო. Ბოლოს და ბოლოს არსებობს ალბათობის თეორია, ხო? Unde ce am? Sorry, unde e sorry? Sorry. Mara. Zugă, meram de netul să ne gândim. Isro, pațați, ce uzi lia, sam curian isro, e ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მას ძალიან ბევრჯერ თავისი გადამწყვეტი ბურთიც კი ჩაუგდია სამ კულიანის, სამ კულიანი, მაგრამ რაღაცას აქვს საზღვარი, მაგრამ ფაცაციაზე არ მაქვს საუბარი, ზოგადად ტაქტიკაზე მაქვს საუბარი, რაც ეხლა საქართველოს ნაკრებს აქვს არჩეული. პერიმეტრიდან შეტევა, რატო როდესაც ჩვენზე ნაკლებად დაბალი კალაბურთელებით განან მოედანზე, მათზე მაღალი დონის ცენტრი ყავს, სადად არის გოდა სკამზე, როგორც ფაჩულია, შენგელია, მეტრეველი თუნდაც, შარაბიძე, რომელიც ასევე სადად არის გოდა სკამზე ზის. Შეიძლება რომ ეს კომპონენტი გამოიყენოთ თავის მოვალეობის შესრულების. Კიდევ ერთი სამკულიანი. Ოჩახი. Კიდევ ერთხელ ვისროლოთ სამკულიანი, კარგი იქნება. Ოჩახი მეტრეველი ახლა გადაგორჩინა, თორემ დაგარგული იყო ეს ბურთი და კონდა შედევა არ აქვსდებოდა. Ცინცაძე ძალიან ახლოს ეთამაშება. Ახლა შემოსული მეათე ნომერი ბურჯანაძე. Ეს უკვე ეს არის ყორცნა, ეს იყო გადაგდებული ბურთი. Და მე რამდენი ახლა მე ვერ დავითვალე, მაგრამ სკალად ბურჩი კარგი იქნება რო ავიღოთ. Ცითრა არის ყოველთვის. Შესვენება ორი გვაქვს აღებული უკვე. ორი გვაქვს, ერთიც დაგვრჩა. გადაგჭი. მარტო გარბის ფაკაძე. Ძალიან ბევრი შეცდომები, ლაფსუსები. კიდე კარგი რომ ამის წინა ნატყორზე არ ჩავარდა და არც ეს. Სტრა კომენტატორები იმიტომ ზივართ თან რომ გავაკეთოთ რაღაც ანალიზი თამაშის, რასაც ხედავთ რომ არასწორია, უნდა ვთქვათ. Მე ესე მიმაჩნია და ალბათ თქვენც ჩემზე გამოცდილი კომენტატორები ბრძანდებით ბატონო ჯამლეთ და ნამდვილად არ დამწერა ხო იმის გამო რომ დიახ, სწორი ხარ, კომენტატორები ვართ, იმიტომ რომ გავუწიოთ კომენტარი რაც ხდება მოედანზე. ხოლო მწვრთნელმა თავის საქმე და თავის საქმე. მაგრამ ეს მწვრთნელი ჩემი ქვეყნის ღირსებას იცავს. ესეც არის. ჩვენზე გამოცდილია და მან ჩვენზე უკეთესად იცის, ახლა სამკულიანები უნდა ესროლონ თუ არ ესროლონ. Da, სამწამიეში უნდა ვითამაშოთ თუ არა, სამწამიეში გადავთ როგორ ეთამაშებიან პაჩულიას. ძალიან ჭიდროთი დაზღვევაზე, ჩინებული მოძრობა ჯარი. რაც არ უნდა ითამაშოს, ზაზას წინა აღდები. მაინც ან ჯარიმას იღებენ, ან აგდებს. სწორედ პაჩულია ესვრის ორ საჯარიმოს. Ისე ჯერჯერობით თამაშიდან ბურთი არ ჩაუვიდა, ხო ფაჯულია? ზოგი ფულა საჯარიმებით მოიწონა. არ აცდიან, ესე რომ ვთქვათ, იმ წუთშივე ჯარიმას იღებენ მის ძინაავდე. ორი ან სამი კაცი ეთამაშება. ეს მესამე ფულა, ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა ფაჯულიასთვის პირველ ტაიმში. აკრი ფაუსს არ წმინდა მეორე ტაიმში. მეც ასემ ჯერებს, რომ ფაჯულია ტრადიციულად ლიდერის მაისური დაასრულებს, ხო? ყვითელი ფერის მაისურს ჩავაცმებთ. Matchis bolos. Supta chak, ორივე ბურთი, supta 30-34. Წუთი და 20 წამი და 4 ქულას ვაგებთ. კინაღამ გარბენი და ბრავო ზაზა, წინვალე დითამაშა, ლეჟავა, ბურჯანაძე, ფაჩულია, აი კომბინაცია. აი ეს არის ზაზა საქართველოს ნაკრების კონტრშეტევა ქვია. ბრავო. წინვალე დითამაშეს ქართულმა კალაბურთელებმა. წუთ შესვენება. ბელორუს მაინ. ორ-ორი წუთ შესვენება აქვს აღებული მეტოქე. ორი ქულა სხვაობა 32-34. ვაგებთ ჯერჯერობით, ვაგებთ. მართალია, როდესაც მოლდოვას უგებდით 20 ქულით 30-50 და შეგვეძლო მისულიყავით 60-70. თუ არ დასვამდა გოგოშკოვი ძირითად შემადგენლობას და ბოლომდე ათამაშებდა. ჩვენ ეს გვიხაროდა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩეხეთის ძლიერი ნაკრები გუნდის წინააღმდეგ სათამაშო წაგებული გვაქვს ევროპის ჩემპიონატზე. აი თუ ამას გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, დღევანდელი მატჩი შესანიშნავი სპარინგია ჩვენთვის. ასევე გუშინდელი შეხვედრა დიდი ბრიტანეთის ნაკრებთან, რომელთანაც მატჩის ბედი გადაწყდა მხოლოდ ბოლო წუთებში, როცა ჩვენმა მეტოქეებმა ზედიზედ დაუშვეს 6 შეცდომა. ეს იმას გავდა წყალბურთში ჩვენ რო დაუშვით ზედიზედ რუსეთის ნაკრებთან. ამ დაუშვით ან არა, მაშინ წყალქვეშა ხდებოდა, იმიტომ აძლევდა მსაჯი ჯარიმებს ჩვენ წყალბურთელებს და ბოლოს დავჩით
Hutniepsis din Amdegdagars, Sultanliara, Pavda. Ara, iak, inglisis nagrema, miro, Hudjeliset, Sastonim, Romeli Sarstu, Shirat, Kreba, de Bodos, și Mauget, Sak, Maut, Iola, sau Bai, Oizet, Picos, Inglisis, Nagrema, Picos, Ioli, Odab, Zola, Sartoni. Clark, Madagom, Soratavi, Romeli Zertat, Sauget, Somotamajia, Turnelis, Tunca, Paciulia, Zmains, Vera Periveru, Paciulia. Oțicului de 13 măxlit de asulma ეს tamași, ușindeli tamași. Rez, Gergerobit, Patchulia, Sangari, Zotricul, Amara, măxlemi pe uriec neba. Ai echla, Arabi narușil de Hels, ai sora dis, rați meu tpi, Zemodan, Patchulia, Munda Čanga. Zaza Patchulia! Adviu obruma, Tiktor Mat, Sanam Zaza, Aiceu, da, hai și Manan de Gamu, Vatsradam. Este Igorul de Sats, pe Buteli Ronaldo, Joeli Ronaldo, Gadio de Ertier, Zem, pe care stan, Victori, comentatori, Manam Diambuda, Maris Gol. Arată și cu acolo ce Irbali, elementarul. Ce s-a întâmplat? Sunt atât de dar ce-i creat un rost? Nu trebuie să fie uite de Jari, ma, da, te da. Jari, ma, sam isrola. Jari, ma, da, fixirea maga cu batați. Mehla. Pirole personalului, pe sticle și avas. În sage, bel, bat, mă uitat, bine, bine, am ișem de. Da, te da. Nu am ieșit să ieșim, albat maga gubadatez, da, inaha, da, nisa, aserci, udreabcel, ozda tot mai, ozda tot mai, ozda ce risc, udreabcel, aia mortamași, ce are mai bistor să-i sarstu magali procentele. Ceagru. Ara carga de sus, simtom rom ținea tamașeț, cadam cu moment și s-a cumut pe uri, s-a cumut moment. S-a cearim o ceagru. Rămânam de gapu cea pe uri, dar smizgan aravin are li scolme amas, e la orida în orida, e la samit de samit u ceagru, Pavlen, sami curi țin, o să te smet, o să tot mă zbigeme. Oricul ăla, sami curi gavine, țin, o să da atât samia, da, mă dat slile, ba, mă adgun. Valeri Gandin, nișe modis, mă uitanze. Odrea ceva dacă dăm. Se tengi pe scurie dacă vă vizitara. Argui comst, tu rogor comagos. Misi gundi, panebi, cenz gunds, da ves mis. Sakartvelo, Sakartvelo, Dijav, Jarima. Jarima da Orisrov. Ехла каргия туаре Jarima ჩვენთვის. Сами матчи რომ 15 ელი და 5 მეტრი წამია დარჩენი. Там тели шетева, сули шетева Белорус. Ими შემდეგ როცა ჩვენ ვისვით ორ Jarimas. Ჩავაგდეთ ორივე minimum de dava spaula. Nu țin să zic o dară stabilură tisuris, magram, ai echla man, orive da cea. Se ce ani survile, da, da cea am de schidit. Hut vedem teli, da hut imi ate din țară. Era cât mă unda. Es izdrua, romlis, clienat gamu caneba, bolum de gamu caneba, ce ulie, belorusis nagere. Tornică șengelia ce modis, mă uitam ze, visnațuat, Saza Paciulias Nacuad. Nu știu de rebit mod zrobi și mă gândeam. Dobro, mi se tii dați o dat gai hom. Tlian Moidan Zerom. Urgeana ze ahos unda i-o se hla i-kit. În țara ar mohta izrat. Să-ți gai gmau de obat Kokoșkovi. Urcați una ca aici, da. Ceag do es burti. Ceag do zvervit. Ceauar, da. Ceag do. Salian, am văzut ce mi da, da, elegant urăcea, du burti. Arau și o spirul de taimi, ți-au agăt, o să-ți hrame, ți-o să-ți te cusmeti, tot mă cuci, ce-i dau prunde, ce-i dau prunde, ce-i dau prunde, ai nahă. Sai dan gaușa, burti nahă, dar n-ai rat, nu a să ne burtebi. Și vedea doar de la Magamo, uite, da, da, rat cum am unda, ce rom belorusi comentatori bine potrivit cu ditrom la cargi chana picre ar chana picre scargi cu rat cum unda verde u cargi mozrobat zusti iqo sami kulit vaget 36-29 Gergerobi țin Belorusia țin meore taimi gol ce vizionez